გამარჯობა მეგობრებო, მინდა გამოვეხმაურო ამ მოღალატეთა და კრიმინალთა რუსული რეჟიმის მიერ ჩემ წინააღმდეგ აგორებულ კამპანიას, ამ ბინძურ კამპანიას, ცილისწამებლურ კამპანიას. პირველ ყოვლისა მინდა ძალიან ბევრ ჩემს მეგობარს ახლობელს უბრალოდ პატიოსან ადამიანს შეიძლება პოლიტიკურად ჩემ მხარდამჭერიც აბსოლუტურად არ იყოს და ჩემ პარტიას მხარს არ უჭერდეს, გამოხატეს სოლიდარობა და მხარს უჭერენ სიმართლეს და ამითი არაძლევენ საშუალებას ამ მოღალატეთა პროპაგანდამ დაიპყროს მრავალი გაუცნობიერებელი ადამიანის გონება და მოატყუოს კიდევ ერთხელ. ყველანი კარგად ხედავთ, ეს ის ხალხია, ეს ის რეჟიმია, რომელიც მე ვინ ვარ, ჩემ წინააღმდეგ კი არა, ქვეყნის წინააღმდეგ გადატრიალებულ ლაპარაკს და მოღალატურ ლაპარაკს არ ერიდებიან. ჩემი წინადადების, ნათქვამი წინადადების ინტერვიუში, ნათქვამი წინადადების შეცვლა კი არა, იმ ერთი სიტყვის გამო, რომელზედაც გავიზიარე კრიტიკა და ნამდვილად ჯობდა, რომ სხვა სიტყვა გამომეყენებია ომის მიმდინარეობისას, ტყვეების, არაყვანის პროცესის, ასე ვთქვათ, აღწერისას. ჩემზე კი არა, საქართველოზე ლაპარაკობენ გადატრიალებულად და თავდაყირად აყენებენ რეალობას და სიმართლეს, ხო? ყველამ კარგად ვიცით, რასაც კადრულობენ, ამიტომ ნამდვილად არ მიკვირს, რომ ეხა ესენი ჩემს მიმართ ამ სიბინძურეს გააგრძელებენ, იმიტომ რომ რაღაცით ხომ უნდა გადაფარონ ის მოღალატური განცხადებები, რაც გაკეთდა და რამაც მართლა შოქში ჩააგდო მთელი ქართული საზოგადოება. ეს ერთი ამბავია, მე ამასთან დაკავშირებით განცხადებებიც გავაკეთე და ისიც ვთქვი, რომ თუ ვინმეს უნებლიეთ გული ვადგინე, იმ ადამიანებსაც ბოდიში მოუხადე, მაგრამ რაც ვთქვი სიმართლე და ეს იმიტომ კი არა მომფამას, რომ რაღაცა არასწორი ვთქვი, წინადადება ან აზრი და წინადადება, რაც ვთქვი, არის სიმართლე, არის ის, რაც ხდებოდა. ჩვენი გამწარებული ხალხი, ვისაც დედა მოუკლეს, მამა მოუკლეს, ოჯახი ამოუწყვიტეს, თუ მეგობარი, თუ ნათესავი, არ ინდობდნენ მტერს და არ ზრუნავდნენ ტყვეების აყვანაზე. შესაბამისად, თუ ტყვე არ აყვავდა, როგორც ამათმა წარმოაჩინეს, ვერც ვერავინ ვერ დახრეთდა, ხო? ეს სიტყვა, რა თქმა უნდა, სხვა უნდა თქმულიყო, მაგრამ ეს ერთი ამბავია. ეხლა არის ეს კამპანია, უკვე ამაზე კი არა მარტო. უბრალოდ რომ აი ტალახი მომცხონ და საერთოდ ის აბსურდები ილაპარაკონ, რომ აი თურმე მე ვიგონებ იმას, რომ თქვა, როცა დეპუტატი ვიყავი 93-92 წლებში, აი საერთოდ ვიყავი თუ არა ფრონტზე, აი საერთოდ ერთი ღამეც კი თუ მაქვს გატარებული თურმე სანგარში და წინახაზე, საერთოდ ვიღებდი თუ არა მონაწილეობას ტყვეების გაცვლის პროცესში და რაიმე როლი მქონდა თუ არა, აი ამას აყენებენ ეჭვის ქვეშ. ახლა აი ეს კამპანია აქვთ წამოწყებული. მე ნამდვილად მეცინება ამაზე, იმიტომ რომ მართლა ესე ქვეყანა ხო ჯალით არ არის დახურული, ახლა მესმის ზოგი ქოცია და ახლა ქოც არაფერი არ მოეთხოვება, ზოგი იმთავითვე რუსი იყო, რაც ერთ და იგივეა ქოცი და რუსი, ზოგი დაშინებული ყავთ, მაგრამ ახლა ყველას ხო ვერ დააშინებენ, ხო, ვინაც იცის ჩემი ფრონტზე წყოფნას და ტყვეების გაცვლის საქმეშიც მონაწილეობა. აი 2 დღის წინ ერთ-ერთმა კეთილშობილმა ადამიანმა, არა ჩემ დასაცავად, არამედ სიმართლის დასაცავად გამოაქვეყნა ცხონებული საზოგადოებრივი მაუწყებლის ოპერატორის დათო ბოლქვაძის ძალიან კარგი ადამიანის კადრები, სადაც მეც ვარ, სადაზვერო ბატალიონ სოხუმის სადაზვერო ბატალიონ იუპიტერის ბიჭებთან ერთად და იქ არის კადრები, როგორც ჩვენები იყვნენ ტყვეს, ის აფხაზი ტყვე იყო და როგორ ერთობლივი ძალისხმევით მოუარეთ ამ კაცს, ასე ვთქვათ, და ცოცხალი შევინახეთ და მერე ეს ადამიანი გაიცვალა, 4 ადამიანი გავცვალეთ მასში. ეს ერთ-ერთი ეპიზოდია, რა თქმა უნდა, ყველაფერი რაც ჩემს ბიოგრაფიაში არის ომთან დაკავშირებული, თუ ტყვეებთან დაკავშირებული, ყველაფერი ვერ იქნება ფიზიკურად აღბეჭდილი, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კადრებია, ჩემთვის ძალიან
ძვირფასი და იმ ადამიანების სილისწამების და სიბინძურების საპასუხოდ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის სიმართლისთვის, იმიტომ რომ სიმართლემ გაიმარჯვოს და დარწმუნებული ვარ ასევე არიან ადამიანები, ვისაც არ ეშინია და ვისაც სინდის ნამუსი აქვს და არა ჩემ დასაცავად, არამედ სიმართლის დასაცავად იტყვიან ჩემ შესახებ რა იციან. მათ შორის ეს არის ის ხალხი, ვინც თქვათ ოჩამჩირის ფრონტზე, ვისთანაც ერთად ვიყავი მხედრიონის ბორჯომის ბატალიონი 93 წლის ახალი წლის მანამდე და ის დღეები და იმის შემდეგ და რა შვებოდი და ასე ვთქვათ რას ვაკეთებდით ერთად და როგორ ვიბრძოდით ერთად იგივე სოხუმის ეს სადაზვერო ბატალიონი იუპიტერი იგივე თორნიკე ბერიშვილი ყველა მიცით მასთან ერთად ბოლო დღეებში მოგვიწია ძალიან მძიმე სიტუაციის გამოვლა რამდენიმე დღე და რა იყო როგორ იყო ის არც თორნიკე არც ჩემი პარტიის წევრია და არც სხვა თუ ჩათული საჭიროდ რა თქმა უნდა იტყვის და სხვები კიდე ბოლო დღეებში ბატალიონ თბილისელთან ერთად მე ნამდვილად არ ვაპირებ ხა რომ აი რაღაცები აი ეს მასალები სადღაც ვეძებო დარწმუნებული ვარ არიან ჟურნალისტები მაშინდელი საზოგადოებრივი არქი ჟურნალისტები რომელსაც არ შეეშინდება და იტყვიან რაც სათქმელია რომ იტყვიან არქივი და ხელნაწერი არ იწვის და აი ესე როგორც აი პატიოსანმა ადამიანმა გამოაქვეყნა ის კადრები ადრე თუ გვიან დარწმუნებული ვარ ადამიანებიც უფრო მეცი ლაპარაკებენ ბევრმა უკვე თქვა მაგრამ კიდე უფრო მეცი ლაპარაკებენ და უფრო მეტი საარქივო მასალაც გაჩნდება და საზოგადოება ერთადერთი ეს ჩემთვის რატო არის მნიშვნელოვანი რომ საზოგადოება არ შევიდეს შეცდომაში იმიტომ რომ აი უკვე აი ასეთ სიბინძურებსაც კი ლაპარაკობენ და კიდევ ერთხელ ნამდვილად არ მიკვირს ჩემ შესახებ რომ ესეთი რამე ლაპარაკობს ყველას ლანძღავენ და ყველა მათთვის მიუღებელია ვინც მათ თავი არ დაუხარო და ვინც მათ ებრძვის ამ რეჟიმს ებრძვის რუსეთს ებრძვის რუსეთთან მოთანამშრომლე კოლაბორანტულ რეჟიმს ებრძვის რაც არიან ესენი და კიდევ ერთხელ 8 აგვისტოს თავისი პირით თქვეს ის რასაც მანამდეც ლაპარაკობენ მაგრამ უტიფრად არ შერცხვათ და თქვეს რომ თურმე ნაცვლად რუსეთისა საქართველოს ყოფილა ომის დამწყები აი ამ მოღალატებისგან ნამდვილად არაფერი არ მიკვირს და ყველანაირ შესაძლეს აქამდეც ველოდებოდი და ახლაც მოველი მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ სიმართლე მაინც გაიმარჯვებს და მინდა ვთხოვო ჩემს მეგობრებს ახლობლებს ნუ იღებლებენ ყველაფერი კარგად იქნება კი უნებრივია გვესმის რომ ეს რეჟიმი ძალიან სასტიკია ძალიან დაუნდობელია ძალიან უტიფარია ძალიან მატყუარა ყველაფრის მკადრებელია მაგრამ მუდმივად ყველას ვერ მოატყუებენ ყველას ვერ შეაშინებენ მე ნამდვილად არა ვარ ამ ასე ვთქვათ განწყობაზე რომ მათმა სიბინძურეებმა შემაშინონ თავის დროზე თუ შეშინება იყო რუსის ტყუის შიში გადავლახე და იმიტომაც ვიყავი ფრონტის ხაზზე აფხაზეთში და იმის შემდეგ უკრაინაშიც აი ეს არ მაპატია არც ამ რეჟიმმა მით უმეტეს მათმა პატრონებმა მე უკვე 6 წელი და 6 თვე მოსჯილი მაქვს რუსეთის მიერ ასე რომ მათი ამ ბინძური კამპანიის მე ნამდვილად არ მეშინია მე ნამდვილად ამითი ვერ გამაჩუმებენ ვერ გამაჩერებენ ჩემს მეგობრებთან ერთად ჩემს გუნდთან ერთად ნაციონალური მოძრაობის მიშას ლიდერობით ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად და თელს პატრიოტულ საზოგადოებასთან ერთად გავაგზავნებ ამ რეჟიმთან შეურიგებელ ბრძოლას და დარწმუნებული ვარ სიმართლე აუცილებლად გაიმარჯვებს საქართველოს აუცილებლად გაიმარჯვებს უკრაინას გაიმარჯვებს საქართველოს გაიმარჯვებს საქართველოს იქნება თავისუფალი და გამთლიანებული ქვეყანა ამაში ვარ ხმად დარწმუნებული ჩვენი ბრძოლა გრძელდება და აუცილებლად გავიმარჯვებთ გაგიმარჯვოთ ყველას დიდი მადლობა კიდევ ერთხელ